İnternet televizya Goga GGG's partneriye Samepo Silamazi Sakhli, რომელიც მდებარეობს Qipshidzis 20 numerში. Მსახიობი Zuzu Bejashvili დაიბადა 1976 წლის 1 ივნის. დაამთავრა საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. მიღებული აქვს 2011 წელს კვიპროსის საერთაშორისო ფესტივალზე პრიზი მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის ოქროს აფროდიტე. Არის დასაოჯახებელი. İnternet televizya Goga GGG თანამშრომლობისთვის მადლობას უხდის რესტორან აივანს. Რატომაა უცად მოვიკითხავ ემიგრანტებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან ჩვენებს დასო და მათ შორის ჩემი მეგობრები, რა ვიცი, მე ის თაობაა რომელიც გაიქცა საქართველოსთან 90-იანებში და ნუ რაღაცა 2 წელი დამჭრა, ყველა იქ არიან, მოვიკითხავ არა მარტო მათ ყველას, ვიცი ამდენ გენატრება თაკაურობა, მაგრამ ალბათ კარგი კეთით რომ წახვედით და დაბრუნდით კარგ საქართველოსში ამას გესურვებთ. ბავშვობაში მეგონა რომ მიქრებოდი ის რაც ვარ. Oda უფრო მეც ველოდი ცხოვრებიდან და ცხოვრებისთვისაც მეტის გაკეთებას ვაპირებდი და ალბათ წინ მაქვს. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა ავდეს დედა ძალიან დიდხანს. ცხოვრება არ წარმომედგენია ჩემი პროფესიის გარეშე. ადამიანში ვაფასებ, მე არ ვიცი რა ქვია ამ მდგომარეობას, მაგრამ იყო ესეთი მომენტი, ეს სხვაგანაც ფარკობდა, მეორდები ახლა ნათქვამი, როცა ადამიანს ძალიან ჭირდები თუნდაც ნახევარ სიტყვაში სამას კაცი შეიძლება ძალიან ნახევარ სიტყვაში გაწიოს, ასე ვთქვათ, თუნდაც პროფესიაში. აი ეს გააკეთა მაგალითად კოტეთოლორ დავამ ჩემთვის, როცა მე იქ არ ვიყავი. როცა მე ძალიან ჭირდებოდა იცოდა და ძალიან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის აი ეს. რა ქვია მდგომარეობა საერთოდ აი მას ვაფასე. მეშინია სიბერის, მაგრამ არა მარტოობის. მინდა დამიმახსოვრონ როგორც ყველას ალბათ უნდა ეს დადებითად რა ვიცი საქმეში კარგ ადამიანად კარგ სახიობად მინდა დიახაც მინდა რომ დამიმახსოვრონ და მეორე ვარიანტის მაქვს არ ეწყინოს არის ამ ჩემ ფეხებს თუ არ დამიმახსოვრებენ აი რაღაცა ეს ორი ის მაქვს ხოლმე რაღაც ხაზს საერთოდ კუმირები ნამდვილად მყავს და იცვლებიან იცვლებიან რა ემატებიან თავიდან რა თქმა უნდა იყო ეს რაღაცა თავიდან საერთოდ დაიწყო მუსიკით აი ხო ჩემ შთაბეჭდილებაზე თუ ვილაპარაკებ დაიწყო ფირფიტებით მე ის თაობა პრაიგრივა წელზე ფირფიტები და არ ვიცი ეხაც ვერ პასუხობ აი ხს გადავხდი სხვა ეს არის პასუხი მაგრამ მე მირჩევნია იმიტომ რომ მე გადავედი მსახიობებს ეს სიმღერა მინდო და სულ რა არ აღმომაჩდა ის თლად შესაძლებლობები რაც უნდა მომღერალს აკენა გონდა ნახე რა კაი პროფესია ვირჩე კიდე იმღერე კიდე ექიმი იყავი კიდე მასწავლელი იყავი ეხა უკვე მეპატებია მსახიობი რომელიც მღერის და უკვე მღერი იმიტომ რომ ეს მდგომარეობა ძალიან მომწონს მსახიობი აი ამ შემთხვევაში გამახსენდა ფრანგი მსახიობი სხვა სახელაგო არც არც ფრანსუა ოზონის ფილმში თამაშობს რემე პრაშანია ესე ქვია ამ ფილმს მოახდინა და ესე ჰოლივუდურად ჩემი ესეთი არტისტია შონპენი რომ არ ყოფილიყავი მსახიობი, რაც ვერ წარმოვიდგენია, მაშინ ყველაფერს ვიზავდი და ჰა ვიმღერებდი, რა ჩემზე უარესადაც მღერიან. რა შეეხება კულინარიას, არ ვარ გურმანი. არასდროს არ ვიცი რა მშია ეს ჩემ მეგობრებმა იციან ხვალეს ჯამო წერტი კვირტ ადრე გეგმავენ მე ეს არა შეიძლება მოგბაძო და ეს რაღაცა მომეთ. ამო ჩემებიცი რაღაცები მაქვს. ძარეული რაღაცები შემიძლია კი? რაღაცებს თითქმის ხოლმე არა ყველაზე უცნაური კერძი რაც გამისინჯავს ეს იყო ძალიან მაზალ და აღარ გავსინჯავ არის ბაყაყი და ისიც თბილისში რაღაცა მარიაჟობის გამო აი მე ბაყაყი რაღაცა მოითხოვეს რაღაც კარტოფილი მე ბაყაყი ას მე გამიდოდა ვი ორიგინალი თორე არა აღარ შევჭერდა პრეზიდენტი რომ ვიყო შევცვლიდი პირველ რიგში დამოკიდებულებას ყოველთვის ვიძახი რომ პრეზიდენტს უნდა ყავდეს ერთი 10 კარგი მრჩეველი, ეს სენატი მრჩეველი. იმიტომ რომ ძალიან თუ არ მიყვარს პოლიტიკა და პოლიტიკოსები გავქრა მაპატრიო. და აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს ცელი აქვს დამოკიდებულება, ხალხს უნდა ემსახურონ და ხალხი მათ რა თქმა უნდა კარგად კარგი ხელფასი ქონდეთ, კარგად იარონ, კარგი მანქანები და არა მე არ ვარ ის ადამიანი, მაგრამ ნახე რა ვიწყდებათ ხალხი. და შევახსენებინებდი რომ ხალხს უნდა ემსახურონ და ხარა ხალხი მათ. ბიბლია ჩემთვის არის ცხოვრება, მაგრამ უფრო პირველი მეორე აღთქმა არის ჩემი აი რაღაცა წესი
Zus talian tanem ötrove ni ceria da talian gazage bat yusat samas sürülüyor. Da da gurdan gülüp çıkmaya baro am bolodros. Çe mi sakma şeyizle bararız. Magram am religiyaz da çen sürs. Sota etsini kosebi am yusat. Tuhatsa me pate yusat mate istepsats. Da mortsmone epsats. Magram mortsmone eps aruda da tsino talian. Kmerze tanem ötrove veravine verikne bar. Veravine. Tradisyon montaj tradisyon esasıyla, biz aslında da hiç suasız tradisyon yapmıyoruz. Nare, her montaj, her montaj, az lomi sobar montaj. Ben bu kadar tesirat, bir öyle gamak sendes, çovele bir şey değil var montaj, kreo var montaj, kelekler mesmis. Tradisyon biz montaj esasız, tu dağcıya es, tümert muhare ve. Ertmenetiz, Gatanas, o yüzden de bir sebebi gagakrada zaten aygar mutsuz. Zaten mezarı böyle çöre ve zaten bir biraz da bir yani. Mezarı, bak şelme var, kandaka, kıyak, arkadaş. Normal oraya adam yani var, bak ara imdo zitri var, kandaka o çağrı sayı çöre, maşin zaten mezarı böyle. Hasiyet kaçın, egoisti ufra var, ödre et bir yani abi. Bolas utkari, o mikor çemiz katas, harogam o diyor. Sek şevadarep, zaten bir pers. Mi tümedes bolu persa ya, bolu skolaet pers. Rogor kalbi mumsuz, kargi kalbi mumsuz. Eser nişne olsun mesela, autsebat rakatsa organz olsak, autsebat siz peritvali kondes da rakatsa tan karga an meoriyal kayıt olmayı söyledi. Sarcerti ya, karizma karizma adam yaşayır da kalb, zaten bersin nişne olsun mi tümedes kalb. Karizma tulebi. Ayrıca şehirde o da ertiye de bir seti ağırlar. Yani ağız gayivliyiz de ayı zgapan gemer. Tartsam, zogor ikuya. Şehirde bayağı şağırma, şehirde bayağı kere, şehirde bayağı mugre hilipeke, şehirde bayağı kekhen. Mara iku zaliyan, zaliyan magal. Milyon ilo movigor, azarın da banal uru ikus, vikidi sahtsi. Armağız. Da meore, kideci erçe megobars vukidi, imtora imasat sarak da vitsi esrar. Usaklama da ama o zaman imitman olarak git ketili var. Bol martla bu kendi. Çore ya bolu sarvit. Bana bolu sonunda mı imok meda? İko zuzu bejeşvili es dayı seyretan. Sayte bir o gaur kovel. Roy poves akutar saksın mokoluli. Kolel ma magiyara turagat. Uku borom mekhar ugarda uçalı uku asa. Damik ideben, gadamitan es uku. Emtem telma Ateş sahip mi? İşte iğrenç kavu mu? İşte rabat çivi video diyorlar maksatsızda. Çemiz var mesela kankale bulmadan bile. Tam meyveyi kovs, samsu xarot, samalşı gayi para. Tan ve sade bir tan seren. Bots ne bab, bev sara. Magram zaten sahi tereso. Bots ne bab çem rejissor. Esse var mı? Gada gebul, ikol gana. Tam bots ne bab çem de, zuzu mide de mor çem etera. Çem rejissor bots ne bab, bay zuzu atroitsiz. Riskerim ama tabii ki amcanın şimdi kayda o sanırım canım. Valla, ayşe, itiz, takıyor bir sonra tuhaf. Kim rejistör söylesin abi? Sıfata şöyle, arı tez komplimenti ya, arı komplimenti, rahat et. Bir tamasya sunmam ne ben ro ay şu gol gavkar. Ano, ben misteri dramat mı tamasya? Da ik bakış mı obne bunden ay, kalktı bakış ne de var giro. Apşırap bakış. Sertar. İyi geliyor çemiz soruz da kalın olur. Eğer rogolunda bu gavdı, yani rog gavdı rogolunda bu karo gavar. Şöyle bir degenerat tutamaz şu pekada. Rato onda bu gavdı, im gmiyiz var okta. Ar kolak meri mi kol, şemi rato itse, nu isme var intuçi. Da kolak gamartılı, maniya ki bitamaz, şimdi isi çıkmam çoğunda. İm toro, ima skonda, ta o isi seti psikologi, sababı yok amıktarik o maniya. Asebe ama şi çıkmam Arari, ay arari ay este sosyal olarak selebit gaborote bulim aslında su kediye obralot. O da sguina. Tabi kargat çoğure bada es gmirit stilops rogur çe uzgla ise ise it çoğure sorgun tutet esat. Ayhan biraz pensiyaz gazolip sakya bir numara var akıp magram. Tam sakya sakya bir bir çe dir çe vasro. İt sordne ristvi sunda tes profesyer aundat. Me magaldat imiton mindaro. İmdene de aranayri yer var ama mide bir tamaşa kolanayri. Ay es, es.